სიტყვის განვლილი პერიოდის და როგორც ხედავთ, რამოდენიმე ასეული მილიონით მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება პროექტის მასშტაბში. გამონაკლისი არც გამოქართულია, გამოქართში 30 მილიონზე მეტი ვირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, რაც გასურწებს ან შედარებით 55,000 უშუალოდ რეფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტიდან განსაკუთრებით, ეხლა დაახლოებით 86 მილიონ გარამდე ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება და ბუნებრივი ამას უნდა თავისდროული დაგეგმა და შესაბამისი მონიტორინგი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ გვაქვს წარმატებები ამ კუთხით და დროულად მიდის ყველა პროექტის შესრულება. როგორც აღნიშნეთ, არის სხვადასხვა მიმართულებები, არის საგზაო ინფრასტრუქტურა, კაპიტალური მშენებლობები, არის სოციალური კუთხით, სასწრაფო სამედიცინო, ამბულატორიები, სკოლები, კულტურული საგანმანათლებლო დასასვენებელი სფეროები და ძალიან ბევრი საჭიროება, რაც ზოგადად აქტუალურია მხარეში და რეგიონში.